მოგესალმებით, თქვენ უყურებთ GeoTeam-ის YouTube-ს და უყურებთ ევროპის ჩემპიონატამდე ბოლო ეპიზოდს ქართული ფეხბურთის შესახებ. მონტენეგროში მიყვებით, სადაც საქართველოს ნაკრები ბოლო ამხანაგურ მატჩს გამართავს გერმანიაში გაფრენამდე. მანამ სანამ დაიწყებ ამ ვიდეოს ყურვას, გთხოვ გამოიწეროთ GeoTeam-ის YouTube-ში, მოიწონო ეს ვიდეო და ჩაუჯექი. მონტენეგრო საქართველოს GeoTeam-ის YouTube-ზე წავედით. ჩამოვედით მეგობრებო მონტენეგროში, დედაქალაქ პოდგორიცაში ვართ და ახლა ვბრუნდებით ისევ აეროპორტში, უნდა დავხვდეთ საქართველოს ნაკრებს. ხვალ ჩაატარებენ ამხანაგურ მატჩს. ადგილობრივი მონტენეგროს წინააღმდეგ და შემდეგ უკვე გაემგზავრებიან გერმანიაში ისტორიაში პირველი ევროპის ჩემპიონატისთვის. ხეიბარი MC. როგორ გესმით ჩემი ხა? თავად როგორ გდა? ბიჭო, რატო ძალიან მიხდება? გამარჯობა, გამარჯობა. რა გიხდება? ფეხები არ გაიცინო მეურეთ. ეკითხო მე უნდა დამისვა? გაუმარჯოს, გაუმარჯოს. ჰალო. აიო. დიდი. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. მოიწონოთ. სალამი, სალამი. სალამი, სალამი, სალამი. სალამი, სალამი, სალამი. აა. ახალხი. როგორ? შეიძლება ხაში. სიმპათიჩ. გამარჯოს. უგზანდებით. კარგად, შე? კარგად. შე, აი, როგორ იცოდი, რომ ეს ჩამოხვიდა? ტიპი გეწე. Arrival time. ფერამი გამოგვა. არის სამდამიც. სალამი. მარტოს ტორტი გააკეთეთ? არა, ჯერ. სტიპი. სადღაც ვერ გადაიჭეხა სამუდამოდ ეს ტიპი რო აღარ შე აღარ დაგხვდეთ. გამარჯობა, გენც. ვერსაც ვერ გადავარდას. მატჩი დღე პოდგორიცაში სტადიონთან საკმაოდ ახლოს ვცხოვრობთ ქალაქის ცენტრში და თამაშამდე 2 საათი ადრე უკვე სტადიონზე გადავდივართ. აკრედიტაცია არ აგვიღია ჯერ, როგორც იცით, არ იყო მატჩის წინა ვარჯიშთა პრესკონფერენცია მონტენეგროში. ნაკრებიც გუშინ ჩამოვიდა. სულხან მივატკო სტადიონზე და იქიდან გავაგრძელოთ. ჩვენთან ერთად თამაშამდე არის დინამოს ექიმი. არ ვარ დინამოს ექიმი. ო. დეტექტივი. ახლა დიცობთ შედარებით უფრო მეტი ადამიანი, ბატონ დიმა ნებიერიძეს. საკმაოდ მატყუარა და ფლიდ ადამიანს და ასე აფერისტს. აი ჩვენი ძმა რას ვიზამთ? მადლობა ესეთი თქვილი წარდგენა. მე მგონი ესეც უნდა არავსწავდგენი ხარ, ხო? ანუ ისო და დიმა იყო, ია დიმა არის ნაკრებში განუყოფელი წევრი და მოდი მოგვიყევი რა ხდება ავსტრიაში როგორ ჩაიარა შეკრება. აქ ძალიან ცხელა და იქეთ რა ხდება? ე, აქ ძალიან ცხელა, იქ ძალიან სიცივე იყო პერიკი. კარგი შეკრება იყო, აუ ჩემი აზრით, თუნდაც რაც ხონდა. ჩანაფუტრი ყველაფერი მოიყვანა სავარაუდოდ ისრულში, რადგან ბიჭები ინტენსიურად კარგად ემზადებოდნენ, კარგად რემონტში ემზადებოდნენ. ბევრი ჭამე? არა, მე ორჯერ ჭამაზე ვარ დაშვილი, საერთოდ. ან მოიკელი, ერთი ჭამა მოიკელი, შუადღის. დიმე ხახები იყო და ძალიან წფერი ხარ, ზაგარი მიიღე? ვია რუჯი, რუჯი. რუჯი ზაგარი არა, რუჯი. შე რუსულად რო გესაუბრებიან, უნდა ვთქვა რომ ქართულად ეთქან რაღაცა. ნუ ზოგადად ერთი ერთი აი სიტყვა ისე გინდა გითხრა. გამოჭერი. უებ. გამოჭერი. Bye-bye.
მატჩის მიათე წუძე საქართველოს ნაკრებმა ანგარიში გახსნა ოთარ კიტეიშვილის მესამე გოლი საქართველოს ნაკრებში გიორგი გველესიანის საგოლე პასი სადებიუტო მატჩივე ჩვენი არის დასაწყისი ჩვენი ბიჭების მაჩის 33-ე წუთი და 2:0 გიორგი მიხაუტაძის წინოალე შესრულება და გოლი, მაგრამ ხუიჩა კვარაცხილიას აი ესეთი ასისტი. საოცარი კომბინაცია იყო ძალიან ბევრი პასით. 2:0 ყველაფერი იდეალურად მიდის. ყველაფერი. პირველი ტაიმი დასრულებულია 2:0 საქართველოს ნაკრების სასარგებლოდ. რა შეიძლება ითქვას პირველ ტაიმზე? ყველაფერი ჩვენ სასარგებლოდ მიმდინარეობს. ცოტა მონტენეგრო უხეშად დაიწყო თავიდან და რა თქმა უნდა მეშინე მეტყვი ამხანაგური მატჩია ევროპის ჩემპიონატის წინ. ჩვენი დომინირებით ის ყველაფერი, მედია მეორე ტაიმში კიდევ უფრო მეც გავიტა. მეგობრებო, შეგასწრებთ რომ ჩვენი არქის წამდგენელი კომპანია აჭარავეთი. მადლობა მათ ჩვენი გვერდით დგომის წემს რომ გავდივართ ეს ადგილებში, თქვენთვის ესეთი ვიდეოები გადავიღოთ. ხუთ წამოდით რომ ნახოთ რა მოხდება მეორე ნახევარში. ესე სტევან იოვეტის ინგაცა ზავრე ჩეტეს ედინა კუჩა ამინი ტრანსავრე სამოსა მეექვსე წუთზე 1-2 იოვეტიჩმა გაიტანა შეამცირა სხვაობა. Браво, буту браво. 84 წუთი 3-1 ბუდუს გოლი. ყველაფერი დამთავრებულია, ვფიქრობ. ზურიკო მექვაბას პასი იყო ზურკოს წინვალე. შემდეგ ზურკო მაგრა ჩეძრა, ნახეთ კიდევაც ბუდუმ დაამთავრა. ჩვენიერი განწყობა გერმანიაში წასვლის წინ. მატჩი დასრულებულია 1-3 საქართველოს ნაკრების სასარგებლოდ. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, გერმანიაში მიდივართ გამარჯვებულები და ყველაზე მთავარი არის ახლა კიტეიშვილის მდგომარეობა. წამოდით მიქსონაში ჩემთან ერთად და გავესაუროთ ფეხბურთელებს. ორიგინალს ყველას გილოცავ დებიუტი ნაკრებში დარწმუნებულად ვინც იცის კიდე შენი ისტორია კარიერული ძალიან დიდი ხანიოდი ამ დღეს და ასისტით დაიწყე. როგორ შეაფასებ თამაშს? ამგენად ყოფილი ხარ თამაშის ხარისხით? პირველში დიდი მადლობა მოლოდვისთვის. ძალიან დაღლილი ვარ, სიმართლე გითხრა. ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ 23 წლის ასაკში მომეცა საშუალება საქართველოს ნაკრებში თამაშს ჩამეტარებინა და ვარ უბედნიერესი. ეს მოსამზადებელი შეხვედრა იყო ჩვენთვის, ემზადებით ევროპის ჩემპიონატისთვის, როგორც მოგხსენებათ და რა ვიცი, შეიძლება უკეთესიც. უკმაყოფილო არ ვარ ჩემი კონკრეტულად ჩემი თამაშით და ბედნიერი ვარ მოვიგეთ. გამცილი ფეხბურთელი ხარ და ისეთ ატმოსფეროში თამაშობ ხოლმე, რომ დარწმუნდა ძალიან დიდ სტრეს ეგუები ხოლმე. დებიუტი რომ ნაკრებში ნერვიულობას უკავშირდებოდა რაღაც დონეზე? ისე როცა ახალგაზრდა ვიყავი 22 წლის, ماشي მეჭirdა ამ სტრესის კონტროლი. თუმცა წლებს მოაქვს ეს სტრესის კონტროლი და მეც გამოვიმუშავე ამ წლების განმავლობაში თან თამაშობ ირანში, სადაც მუდამ სავსეა ტრიბუნები. თუმცა ვერ უარყოფ იმას, რომ ეროვნულ ნაკრებში მდენი ხანი ველოდი ჩემ დებიუტს. რა თქმა უნდა, გარკვეული სტრესი იყო. თუმცა ამის კონტროლი მოახერხე ასე თუ ისე და ამით ყოფილი ვარ ასე თქო რა.
ასეთყოდი იმ ხალხს, ვინც ძალიან დიდი ხანია უკაშვილებელი ეროვნულ ნაკრებში და დღეს გაიხარეს და უშმატიორს ასეთყოდი გერმანიაში წასვლა. მადლობა სვეტო ყველას იმას, ვისაც ჩემი ჯეროდა. არის ხალხი, რომელსაც ჩემი ჯეროდა, იმიტომ რომ იციან დავისახავ მიზანს. ჩემი სურვილია რომ ბოლომდე მივიყავ ის მიზანი და არ მინდა ამაზე გავჩერდე, მინდა რომ მაქსიმუმი გამოვწერო ჩემი კარიერიდან. ვითაც შემიძლია, როგორ შემიძლია ჩემ ქვეყანას, ჩემ ნაკრებს დავეხმარო, დავეხმარე ბოლომდე. მადლობა. რა იქნება შენი ფილოსოფია? დაიხარე მეცილოცავ, რა იქნება შენი მესიჯი ევროპის ჩემპიონატზე, ევროპის ჩემპიონატზე გამზერვამდე, ქართულ შემატკივართან და ყველაზე მთავარია რომ გერმანიაში მივდივართ გამარჯვებით. ო, მაგარია ძალიან რომ გავიმე მოვიგეთ და кай ხასიათზე მივდივართ. ჩემი მესიჯი ის იქნება რომ ამა ვიცით რომ ბევრი ხალხი მოდის, ვიცით რომ ხარს დაგუჭერენ, ხა მაგაში არავის არეპარება ეჭვიდა. ჩემი აზრით ჩვენ იმისთვის ვზად ვართ რომ ყველაფერი გავაკეთოთ, დავდოთ სტადიონზე და გავახაროთ ჩვენი გულშემატკივრები, ჩვენი ოჯახები, საქართველოს და ამ ყველაფერს, ამ ყველაფრის თავი ასე თქვა გვაქვს ჩემი აზრით. და დიდი იმედი მაქვს რომ ეს ყველაფერი ასე მოხდება რა. დააგჭირს ცოტა ქედაკუნთი დამეჭი მასავით და აღარ გავურისკა და ეგრევე გავა. მეტია რო კარგი. შენ ჭამას ეხ შენ არა 100 კითხვა უნდა დამისვას. შეჩემ 100 კითხვა რომ დამისვი. ზორო ვარ. ანუ მოდი ერთად. მოდი მოდი. მოდი ერთად. გიმოცოთ ვიჭერო. ეს კაი კაცი, კაი კაცი. 20 ხარი გუშმატკივარს თამაშელას იყვით. ჩემს კაი თამაში იყო, თავარია პოზიტიურად. პოზიტიურად დასრულდა და კაი ხასიათზე ჩავალთ გერმანიაში. შენია 69 FC-ში სამართლიანი შედეგია ყარას ჩაკოსთვის რეიტინგი. 69. აა FIFA-ში? შე UFC თქვენ მეგონი. FC. აა FC-ში არა რა თქმა უნდა 12 უნდა. ჩაკოს უნდა ხო 99. შენ მოსაზრებს. ზოროა? არა, ზოროზე კაიას. ზორო ამასთან არის რა ვიცი. ერთ კითხვასაც აგისვათ. შენ სუპასუხი. ძალიან კარგი ლინკაპი გაიჩიტა თქვენ როგორ ჩემპიონების. გაიჩიტა რა, რატო და როგორ არ აბაზრებთ. გაიჩიტა რა, იყო ჩემი. ჩემპიონატებისთან ძალიან კარგი ტანდემი შეიქმნა წინ და ძალიან აი რა სიტყვი. აი ბიჭი რა, ცხოვრება საერთოდ. ძალიან მაგარი ის ქონა და რამდენად კარგად უგებთ ერთმანეთს. მე და ჩაკვა ქართული არის ისტორიის კაი ბიჭი. მე და ჩაკვა მიქაუტას და რას. კარგად უგებთ რა, თამაშიც უნდა შეიძლება და აგის უნდა მოგვიგოს რა. აქეთ უნდა გავიგოს ხო, იმიტომ რომ წინ არის და ჩვენ უკანვართ და ჩვენ უნდა მივცეთ პასი, ანუ გაიგოს სად ვართ ხდები? აი ძმა. ყველაფერს კარგად იგებს, დღესაც ხო გამოჩნდა გოლი შევაგდეთ. და კითხვა თქვენი მესიჯი რა იქნება გუშმატკივართან ევროპის ჩემპიონატზე გამგზავრებაზე. ჩვენ ვარ საქართველოს და ვიგულ შემატკივრა. ხო, ვიგულ შემატკივრა და ჩვენ ვარ საქართველოს. თქვენ დაუწეროთ ახალი ისტორია. ჩვენ აქ ვართ, ო ჩვენო ძალა. ერთად ერთად. აბონუსებ გუშმატკივართ. ჰა? აბონუსებ გუშმატკივართ. კი, კი, კი. აუცილებლად. კარგად აბა, აი ხარ. გიოცავთ. მერსი, მერსი. ალობა. აი ესეო, კეთესია. ევროპ ჩემპიონატზე მიგვარ გამარჯვებულები. რამდენად ყოფილი ხარ ატმოსფეროთი შედეგით ხარისხით? გახარებული ვარ, რომ გავიტანე, რომ მოვიგეთ დღეს. მაგრამ როგორც ვთქვი, უკეთესად შეგვიძლია თამაში. და კიდე ერთი კვირა დაგვრჩა მოსამზადებლად თურქეთის თამაშამდე. ბუდიში. და უნდა მოვიმზადოთ როგორც ვიცით და მაგრამ ვთამაშოთ ეს პირველი თამაში. ხუჩასაც ვითხე და აი შენც ვითხავ. რაც უფრო კარგად უგებთ ერთმანეთს ვიდრე ადრე. კი, კი. თქვენ ტანდემზე რას ვთქვა თქვენ წყულზე? უფრო კარგად ვიგებთ, იმიტომ რომ უფრო ხშირად ვთამაშობთ ერთად და ნელ-ნელა კარგად ვიგებ და კარგად იყნება, იქნება სულ ყველაფერი. გულშემატკივართან შენი მესიჯი რა იქნება ევროპის ჩემპიონატამდე? ვიცი რომ ბერვი ჩამოდიან იქ გერმანიაში და გახარებული ვარ რომ ეგრე არის და რომ ჩვენს უკან არიან და სულ ყველაფერს გავაკეთებთ რომ გავახაროთ სულ ყველა. 26 მარტის შემდეგ მაინტერესებს ქართულ გულშემატკივრების მესიჯებს თუ იღებ? კი, რამდენი მივიღე. სულ ჩამოვიდიოდი და მესიჯები იყო ძალიან გამიხარდა და მადლობა და სულ ყველაფერი და არ ვიცი, გახარებული ვიყავი რომ ესე გავახარეთ სულ ყველა. შენც მომოძეს კითხავ
ამ სიახლე ხო არ არის, ვიცით რომ ერთ კითხოს დაგისვამ. რაც დარწმუნებით შეგვიძლია ვიცოდეთ, არის რომ მითაუტაძე საფრანგეთში დარჩება? თუ ანუ საფრანგეთში დარჩება, კი, მაგრამ ჯერ არ ვიცით სად. მადლობა. C'est parti. C'est parti. ევროპის ჩემპიონატზე მიდიოდეთ გამარჯვებულები, რაც ალბათ ყველაზე მეტად მინდოდა. ავსტრიული შეკრება რამდენად მაყოფილი ხარ და დღეს აი რაც ავსტრიული შეკრებას გამოშოთ რაღაცები რამდენად გამოგივიდათ? კი, კი, ძალიან კარგი შეკრება ქონდა, გავიარეთ, მომზადებულები ვართ, მივდივართ. მივდივართ. არა, მე არ ვიყავ, მე დეტექტივი ვარ ხოლმე. ხო, ну კარგად მომზადებთ, ნამდვილად, კარგი მომზადებელი პერიოდი გავიარეთ. ამინდის პირობების გამო იყო რაღაც სირთულეები თამაშის დროს, ძალიან სიცხე იყო ის ჩვენთვის ისევე როგორც მათთვის, მაგრამ 3-1 მოვიგეთ, თავდაჯერებულები მივდივართ გერმანიაში და იმედი მაქვს რომ წარმატებას მივაღწევთ, ამის ყველაფერს გავაკეთებ. შენ ჩემპიონატ სტადრე მორჩა, რაღაც ამ გამინე მე დღეს დასვენ მოგიწია, ხო არ გაიჭერეთ ჩართვა? კი, ბუნებრივია, ნუ 11 მაისს ქონდა ბოლო თამაში, ცოტა ვებზადებოდი ინდივიდუალურად, მაგრამ გუნდთან მომზადება მაინც სხვა არის. ის სხვათა შორის. ხო და კი, მაგრამ უკვე კარგად გძნობ თავს, ეს თამაშის ნამდვილად ამეხმარა 90 წუთი ვითამაში და დარწმუნებული ვარო დაგვჭა კიდე 9 დღე მომზადებლად და კარგი ვარჯიშები გვექნება და მომზადებით ევროპის ჩემპიონატისთვის კარგად. ენი მესეჯი გულშემატკივართან, რომელიც გერმანიაში მოდის, რომელსაც მუნდოდა და ვერ მოდის და ტელევიზორიდან გულშემატკივრობს. ჯეროდის ჩვენი და ამას ჩვენ ნამდვილად გრძნობთ და ჩვენ მაქსიმუმს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა ღირსება წარმოვაჩინოთ ევროპის ჩემპიონატზე. ესეც ასე მეგობრებო, ჩვენი ვლოგი მონტენეგროდან დასრულებულია. იხილეთ ფეხბურთელების კომენტარები. იხილეთ, რომ გერმანიაში მიდივართ გამარჯვებულები. ყველაფერი კარგად არის. კიტეც უკეთ იქნება რამდენიმე დღეში. მე გიქხოთ რომ გერმანიის ვლოგების დაწყებამდე გამოიწეროთ ჩვენი არქივისაც ეს აკამდე არ გაიკეთებიათ. მოიწონოთ ეს ვიდეო და დაწეროთ კომენტარები. მადლობა და მომავალ შეხვედრამდე შევხვდებით გერმანიიდან.